ერთი თვის განმავლობაში თბილისის ბავშვთა კლინიკებში სამი მცირეწლოვანი გარდაიცვალა. ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო რეგულირების სამსახურმა უკვე დაიწყო იმის მოკლევა, რა გახდა ჟვანიას კლინიკაში 2 წლისა და 4 თვის ნიკოლოზ კეთილაძის გარდაცვალების მიზეზი. ბავშვი კლინიკაში მარჯვენა ფილტვის მწვავე ანთების დიაგნოზით მიიყვანეს, მაგრამ მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ოჯახი მკურნალ ექიმს ადანაშაულებს. Oritzlis da otkhitvis Nikolos Ketiladze Zhvanias sakhelobis klinikashi miqvanidan 6 dgheshi gardaitsvala. Mshoblebma bavshu klinikashi marjona filtvis mtsvavi antebis diagnozit miiqvanes. Tumtsa gardatsvalebis mizezat sepsisi dasakhelda. Nikolos Ketiladzes mshoblebi fikroben, rom tragediis mizezi sinamdulashi mkurnali ekimis uquradgebeba da arastori mkurnaloba gaxda. Ну ყოველდღიურად ვატყობდი ჩემს შვილს, რომ უკან უკან მიდიოდა, სივდებოდა, მუცელი ქონდა ძალიან აი საგრძნობლად შესიებული, გაუჩნდა ტანზისის ხჯაქცევები და ამას რომ ვეუბნოდი ექიმს, პასუხობდა რომ ეს მეოთხე ხარისხოვანია და თქვენ იმაზე იფიქრებთ, რომ თავარია რომ ფილტვების ანთება ალაგდეს. ფიქრობთ კი არა, ფაქტია რომ ძალიან ცივად სერელი დამოკიდებულება აქვს ბავშვის მიმართ ეს სამდენად არის ექიმის მოვალეობაში, არ ვიცი, მაგრამ ალბათ უნდა იყოს, რომ გულისხმიერი იყოს პაციენტის მიმართ. კეთილაძეები ამბობენ, რომ ზუსტად ამ პერიოდში ჟვანიას სახელობის კლინიკაში 8 თვის გოგონას გარდაიცვალა. თუმცა რეანიმაციულ განყოფილებაში მოთავსებული პატარა პაციენტების გარდაცვალების ფაქტების გახშირებას კლინიკის ხელმძღვანელი უარყოფს. ნიკოლოზ კეთილაძის გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით მისი მკურნალი ექიმის დოდო გველესიანის ნაცვლად წირი კომენტარი დღეს სწორედ ლია ძიძიგურმა გააკეთა და აღნიშნა, რომ მიზეზებს ჯანდაცვის სამინისტროს სწავლობს. გარდაიცვალა სეფსისის, სეპტიცემია, თრომბოციტოპენია თავისი გართულებებით. ეს ხდება ხოლმე ძალიან იშვიათად. ბავშვის მდგომარეობიდან გამომდინარე და მისი თანდაყოლილი პათოლოგიებიდან გამომდინარე. არასწორი მკურნალობა ექიმების დაუდევრობა თუ დაგვიანებული სამედიცინო ჩარევა. ბოლო პერიოდში მცირეწლოვანთა გარდაცვალების 4 შემთხვევა დაფიქსირდა. მათ შორის იაშვილის ბავშვთა კლინიკაშიც. აქ რეანიმაციულ განყოფილებაში რამდენიმე თვიანი მკურნალობის შემდეგ წლისა და 2 თვის დათუნა ვებხვაზე გარდაიცვალა. მცირეწლოვანის ოჯახის წევრები ამდრომდე ექიმების დაუდევრობაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ მსგავსი პრობლემის წინაშე იაშვილის კლინიკაში მათ გარდა არაერთი ოჯახი იდგა. ეს იყო ექიმების დაუდევრობა და უპასუხისგებლობა. მე პირადად ჩემი ბავშვი მიმყავდა ოპერაციის შემდეგ პატა გვეტაძესთან და ვეუბნებოდი. ბატონო პატა, მიშველე, ბავშვის სუნთქვა არ მომძოს. არავითარი დაავადება ჩემ ბავშვს არ ქონდა. მე მივაგენი ჩემით გამოვიკვლია, რასაც თხოვდი ჯანდაცვის სამინისტროსაც და ყველას. არავის ფულს არ თხოვდი და თხოვდი ჩემით. მომეხმარეთ. ბავშვის ტრანსპორტირებაში და გადაყვანაში არავის ფულს არ თქონდი, რაშიდაც არავინ არ დამეხმარა. წლის და 2 თვის დათუნა ვებხვაძის და 2 წლის და 4 თვის ნიკოლოზ კეთილაძის გარდაცვალების მიზეზებს მშობლების განცხადების საფუძველზე ახლა ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სამსახური სწავლობს. ექიმების პასუხისმგებლობის საკითხი კი მხოლოდ იმ შემთხვევაში დადგება, თუ დადასტურდა, რომ ბავშვების გარდაცვალების მიზეზი მათი დაუდევრობაა. კანონმდებლობით არის სწორედაც რომ გათვალისწინებული გარკვეული ტიპის დარღვევებზე პროფესიული პასუხისმგებლობა ექიმების. ეს გახლავთ წერილობითი გაფრთხილება ექიმის, ექიმისთვის სერტიფიკატის შეჩერება გარკვეული ვადით, 6 თვემდე ვადით და მესამე ზომა ეს გახლავთ სერტიფიკატის გაუქმება. ბავშვთა სამედიცინო დაწესებულებაში ყოველდღიურად რამდენიმე ასეულ მცირეწლოვანს მკურნალობენ. მათი ნაწილი გართულებული ავადმყოფობების გამო რეანიმაციულ განყოფილებაში ხვდება, თუმცა მკურნალობის პროცესის მონიტორინგი ფაქტობრივად არ ხორციელდება. საჩხერეში რუსი ოკუპანტები